საтрадიაში დღის დაჩახა საპროტესტებენ დღის მასივის ადრილზე ხელოვნური ტბის მოწყობა იდერმება. ადგილობრივების თქმით, ტბის მოწყობა იმ ტერიტორიასაც შეიწირავს, რომელსაც საძოვრებად იყენებენ. ტერიტორია ჯერ კიდევ სახელმწიფო საკუთრებად ითვლება, თუმცა მიწის მოსწორება და ხეების დაჩახა უკვე დაწყებულია. სამტრედიაში დაპირისპირება მას შემდეგ დაიწყო, რაც ერთ-ერთმა მკვიდრმა აკაკი ხუჭვამ ტყის მასივის ადგილზე ხელოვნური ტყის მოწყობა გადაწყვიტა. გაწმენდითმა სამუშაოებმა ტყის ის მიმდებარე ტერიტორია შეიწირა, რომელსაც მოსახლეობა საქონლის საძოვრად იყენებდა. აღნიშნული მიწის ფართი ჯერ კიდევ სახელმწიფოს საკუთრებად ითვლება, თუმცა მიწის მოსწორებასთან ერთად ტყის გაჩეხვაც უკვე დაწყებულია. მოსახლეობა აცხადებს, რომ საძოვრის დაკარგვის გარდა ტყის მოწყობა მათ სახლებსაც პრობლემას შეუქმნის. რახა ახალი გიკეთებ მოსახლეობაში? რაც ხა ორი იგი მაქვს, მეტრო მიწა იმას წყალში მახჩობს და კიდევ ახანი ხეები რომ იჭრება ქარი არ წამიღებს. საბალახო მინდა. გუშინ ჯერ ამ კაცს რა მაგა ჩვენ ლევანია ვიგეთ ხო? საქონელს რო უყვამდეს, მეტი შემოსავალი არაფერი არ გვაქვს. და არ გექნება საბალახო. არ გექნება საბალახო. საქონელს ვერ უყოლიეს. მე ლევანი და რა. ტერიტორია ოფიციალურად აკაკი ხუჭუას რომ არ ეკუთვნის, ამას მისი ინტერესების დამცველი ლევან გეგეშიძე წადასტურებს. არავისერა ამ წუთში პირველადი დაინტერესებული პირი ვიყავით ჩვენ ამ მიწასთან დაკავშირებით. ყოველდღე ველოდებით აუცილებლად. ადგილობრივ თვითმმართველობაში კი ამბობენ, რომ ტერიტორია გაყიდულია და მის მფლობელს ყველა სახის სამუშაოს ჩატარება შეუძლია. ნამდვილადაა გაყიდული, მე მგონი ვიღაცა პირველ არის ხუჭუა არ ვიცი, ეს უფრო შეიძლება დაგინდეს, მაგრამ როგორც ასეთი ეკონომიკის დამინისტროს საძოვარზე არა გამოცხადებული ის დაკვირვა, არ გამოცხადებული სასოფლო სამეურნეოზე რა. იმ შემთხვევაში თუ ტყის გაჩეხვა და გაწმენდითი სამუშაოები კვლავ გაგრძელდება, მოსახლეობა საპროტესტო აქციის გამართვით იმუქრება.